ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი ერეკლე კოდუა დიდი ხანია საზღვარგარეთ ცხოვრობს. ნანუკა ჟორჟოლიანთან დაშორების შემდეგ მისი მესამე მეუღლე, უკრაინული წარმოშობის ქალი, კატიკა დიდა გახდა. კატიკა საკმაოდ თამამ ფოტოებს აქვეყნებს სოციალურ ქსელში. ერთ-ერთ ფოტოზე ის იარაღით ხელში პოზირებს. Нини Циклаури შესრულება, რომლითაც ამერიკული საპროდიუსერო კომპანია დაინტერესდა. ქართველი შემსრულებელი ნინი ციკლაური ამერიკულ შეერთებულ შტატებში ცხოვრობს ბოლო რამდენიმე წელია. ახლახან მასსა და მის მეუღლეს იქ ყოფნისას მეორე შვილი შეეძინათ. ნინი მუსიკალურ ცხოვრებასაც არ ივიწყებს. ახლახან მან გამოაქვეყნა ერთ-ერთი ძველი ვიდეო, სადაც ირაკლი ჩარკვიანის ცნობილი სიმღერის „მე გადმოვცურავ ზღვას“ საკუთარ ვერსიას ასრულებს. როგორც ნინი წერს, ეს შესრულება ერთ-ერთ ამერიკულ საპროდიუსერო კომპანიაში გააგზავნა. ეს ვიდეო გავაგზავნე ერთ-ერთ საპროდიუსერო კომპანიაში დეპრესიის ჟამს. „უბრალოდ ჩემი ერთი დღის წამღერებაა მეთქი. მივაწერე და დღეს იმეილზე მომწერეს. ჩემთან შეხვედრა უნდათ, არსებობს რაღაც ზევით“, წერს ნინი სოციალურ ქსელში. კალათბურთის ამერიკელი ვარსკვლავი სტეფ კარი ქართული ბრენდის სპორტულ ფეხსაცმელს ატარებს. ბრენდი ქროსტი ხარისხიანი სპორტული ფეხსაცმლის შექმნაზეა ორიენტირებული. უცნობია, როგორ აღმოჩნდა სტეფ კარის გარდერობში ქართული წარმოების ბოტასი ნეონისფერი თასმებით, მაგრამ ერთ-ერთ თამაშზე მან სწორედ ეს ბოტასი მოირგო.